კიდევ ერთი ტკივილი მქონდა კინოში, ცით რამდენადაც ძალიან დიდი და კარგი როლი აქვს ნათამაშები რეზო ჩხეიძეს ჩემს ცხოვრებაში, იმით რომ მან სრულიად გამოცვალა ჩემი ცხოვრება და წავედის სრულიად სხვა მიმართულებით. აი როგორც ქართულ ხალხურ ზღაპრებში აქეთ წახვალდა იღუბები, იქ წახვალდა, იქ წახვალ ხოსუდა იღუბები. აი დაახლოებით აი ასეთი რაღაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში ბატონი რეზოს წყალობით. მაგრამ მე უნდა გადაგვეღო ნოდარ მანაგაძესთან ივანე კოტორაშვილის ამბავი. მე უკვე კოსტიუმები შეკერილია, პარიკი მოქსოვილია და მაგალითად ზეგ მივდივართ უკვე გადაღებაზე. მაგრამ მოხდა ისე, რომ რეზო ჩხეიძემ მითხრა ბატონმა რეზომ, რომ თეატრიდან თუ არ მოგვიტან ცნობას, რომ შენ ისინი გიშვებენ გადაღებაზე, მაშინ არ გამოვა არაფერი. მივარდი, აკაკი ბაქრაძე იყო ჩვენი დირექტორი მაშინ, ბატონო კაკო ასეთი ისეთი, ბატონო კაკო მეუბნება, რომ კაცო, შენ იცი, მე რამდენი წელი ვარ ნამუშევარი კინოსტუდიაში, თუ მე შენ ასე ცნობას მოგცემ, ისინი შენ საერთოდ იქიდან არ გამოგიშვებენ მთელი ზაფხული. იმიტომ, რომ მაშინ უნდა გაგვეკეთებინა, იმ ზაფხულს მუშაობდით რომეო და ჯულიეტაზე და თუ კი შენ არ გინდა გენერლობა, მაშინ რა ჯარის კაცი ხარ, მე არ მესმის, მითხრა ბატონმა კაკომ და მოკლედ არ მომცა ცნობა. ბატონი რეზო კვლავ დაჟინებით ითხოვდა ამ ცნობას და ორი დირექტორის ჭიდილს შეეწირა ჩემი კატო ივანე კოტორაშვილის ამბავი და იცით რა, ვფიქრობ ხოლმე, რომ აი რომ ყოფილიყო აყვავდა ნუში, რომ ყოფილიყო ივანე კოტორაშვილის ამბავი, შესაძლოა ჩემი კინობიოგრაფია სრულიად სხვანაირად წარმართულიყო და მაგრამ მეორეს მხრივ ვიცით, როგორც ფარვანა, აი ფარვანა, მე ასე ვამბობ, მსახიობის ცხოვრება. აი იულტვი იმ სინათლისკენ და მე იწვევი და იფერფლები. მეორეს მხრივ კაცმა არ იცის წარიმართებოდა ასე თუ არ წარიმართებოდა ასე რომ. აბა, იცი შენს დაილოცი. ძალიან კარგი. ისეთი ლამაზი გაუჩენი ხარ სამქმნელს. სიტყვა ლამაზი გექნება შილო. ძია კაცო, რამდენი წლის ახარ? სამოცდაათი სოარა. ხო, ერთი მარდენი კიდე ვიცოცხლ. კმარტოთ შილო, კმარტოთ. თქვენ ერთმანეთს არ ახარ ჩვილება, ხა? ჩვენ ძია გიორგი. ხო. ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. აქ ჯვრის დასაწერად ამოვედით. მაგრამ გვდელი რომ არ არის, ჯვარს მინდა გწერს. ჯვრის წერას გვდელი რაც უნდა შვილებო. თუ ერთმანეთი გიყვარს, ჯვარს მე დაგწერ. ეი! ბატონ მოხარ. გულის კი. ბატონ შესაძყა. საწყალო? საწყალო, საწყალო. მე მართლა საწყალი მივაღე. ისე არავის არ უყვარდა. ყველამ ტუქს ასე შმაკია უბრალოდ ძვერაო. აიმე. რეი. ვიღაცას ისე მაგონებ. ვინ ძალიან მენატრება. ყველა ადამიანი რომელიღაც ცხოვრობს გასამფრინდა. მე მისგევარ. რაც აგევარ. მოიცა. შენ აქ საიდან გაჩნდი? გაჩნდი კი არა. გესის მრები. მიხო როგორ არის? მიხო. რა ვიცი მე როგორ არის? ამოიღამა თვალები იმ თავის ლაბორატორიაში. ეხლა რაღაც წრე გახსნა გორში, იმ წილსაც ეხლა ამთავრებს დავით გარეჯზე, მოკლედ საერთოდ ვეღარ ვნახულობ სახლში. დიდი მადლობა. არაფერს გაბატონო ქეთევან. უი, რატომ წუხდები? რა სიწუხებაა? დიდი მადლობა. კარგად იყავით. ნახვამდის. ეს ჩემი ძმა. ანდრო, გაბატონო. სასიამოვნოა. მარიკამ ყველაფერი ამიხსნა. დღესვე მოველაპარაკები ჩემს მეუღლეს. ხვალვე შეგიძლიათ მიხვიდეთ სასამართლოში. ყველაფერი კარგად იქნება. ნურაფრი შეგეშინდებათ. რისი გაკეთებაც კი შეიძლება იმაზე მეც გავაკეთებინა. კარგად იყავით. ოხ, ეს ჩემი ვიზიტკაა.
კარგად იყავით. არ დაგავიწყეთ დღეში სამჯერ. მადლობთ. ნახვამდის. კინო ჩემთვის მაინც ეპიზოდური მოვლენაა, თუმცა ძალიან მიყვარს და თეატრი არის ძირითადი საზრდო. რა საკვირველია პირველი უსაყვარლესი ნამუშევარი? მე ამჯერად ინსტიტუტის პერიოდს არ ვეხები, თორემ ინსტიტუტში მქონდა ძალიან საყვარელი როლები. ეს იყო ბატონ მიშა თუმანიშვილთან ანტიგონეში პაჟი. Ну, წარმოიდგინეთ ახლა პატარა გოგოსთვის, დამწყებისთვის, რომელიც პირველ ნაბიჯებს დგას, რას ნიშნავს სერგო ზაქარიაძის გვერდით დგომა და ზინა კვერენჩხილაძის ყურება. სულ ვიდექი კულისებში, თუ კი არ ვიყავი სცენაზე და უყურებდი ამ საოცრებას, განსაკუთრებით მეორე აქტის იმ 40 წუთიან მონოლოგს. მე არ ვიციცით რა, რომც არ მქონოდა ეს ბედნიერება და არ მოხვედრილიყავი ბატონ მიშა თუმანიშვილთან, რომ მეყურებინა მხოლოდ ეს მონოლოგი, ალბათ ეს საკმარისი იქნებოდა, რომ რაღაც მნიშვნელოვანი მესწავლა. მე გარდა ამისა არა, ალბათ უფრო ძალიან შურსავალთ, რომ გავიხსენო ეს პერიოდიც ამ გასტროლების და ამიტომ ჯუბია გავაგრძელებ. შემდეგ იყო უკვე მოხდი რუსთაველის თეატრში, ამასაც წინააღმდეგობები ჰქონდა, იმიტომ რომ ბატონი სერგო ზაქარიაძე გარდაიცვალა მაშინ. ბატონი სერგო აპირებდა და ბატონ მიშას მოუწია თეატრიდან წასვლა ძალიან დიდი ტკივილით. და აქედან გამომდინარე ის ხუთი ბავში, რომლებიც უნდა ჩავსულიყავით, ასე ვამბობდი, ჩავსულიყავით რუსთაველის თეატრში. ის ყველა ესე ამბობს, ვის მე ჩავიდა. ხო, იმიტომ რომ ეს არის მაღლა და ეს არის დაბლა. ამის გამო ვრჩებოდით ჰაერში, იყო შემოთავაზება მოზარდიდან და ასე შემდეგ სხვადასხვა თეატრებიდან, მაგრამ ბატონმა ეროსი მანჯგალაძემ, მსახიობი რომ დიდი იყოს, ყველას კარგად მოგეხსენება, მაგრამ პიროვნება იყო საოცრება, უსუფთავესი და უსპეტაკესი. თქვა, რომ ბატონ სერგოს უნდოდა, რომ ეს ბავშვები ყოფილიყვნენ რუსთაველის თეატრში, ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ისინი დარჩნენ აქ. გული გამიხსენი. ნუ მომატყუებ. თორემ მე ვერაფერი და ვერავინ დამემალება. მიტომ? გარწმუნებ, აგრია. არა, ჩემთვის ვარგა. თუ გინდა დამშვით და დაგაბედნიერდე, ამ ქვეყანას დაუბრუნდი და ყველაფერი დაგიჯერე. ყველაფერი დაგიჯერე? ყველაფერი. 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 ეს სახიფათოა. რადგან მე ძალიან მომწონს თქვენი ხმის მამაკაცი. თქვენსავით ჭაღარა და მომხიბლა. მას მოგწონო? აუ, ხავშენებულოა. აბა, ბედნიერად და აი, აგი გაგიხსენით გული. დანარჩენ მერე იყო. მაგრამ ეს რა არის? ეს კურდღელი. თეთრი კურდღელი. ისია. ვინ მოგცა? ჩემია და თვანის. მე იმდენი სითბო და იმდენი სიხარული, რაც მივიღე მარჯანიშვილის თეატრში, აი ამ ადამიანებისაგან, მსახიობებისაგან, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არ მიმიღია რუსთაველის თეატრში, მაგრამ რუსთაველის თეატრი იყო ჩემი სახლი. იცით, ადამიანი როდესაც მიდის, სადღაც დადის, მოგზაურობს, მე ხომ მაინც შინ ბრუნდება. და აი მეც ასე დავბრუნდი ჩემ სახლში და ისეთი მადლიერი ვარ რობიკოსი, იმიტომ რომ მე მასთან არ დამჭირვებია ზედმეტი ლაპარაკი. და ახსნა განმარტება, მივედი და ვუთხარი, რომ და თან არ ვაპირებდი მისვას მართალი გითხრათ, ასე ვფიქრობდი, რომ იცით, თუ გაიგებს რობიკო, რომ მე წამოვედი და მას დავჭირდები, იგი მე დამიძახებს და მე მხოლოდ იმ შემთხვევაში მივალ, მაგრამ მე უკვე ისეთი სიტუაცია შეიქმნა მარჯანიშვილის თეატრის გამო, იქ მიბარებდნენ, იქ მიბარებდნენ, იქ მიბარებდნენ და მე მივხვდი, რომ რაღაც ესეთი გადამწყვეტი ნაბიჯი უნდა გადავდგა. და ჩემთვის ეს ნაბიჯი იყო ის, რომ მივედი რობიკოსთან და ვუთხარი მინდა დავბრუნდე თეატრში. რობიკომ ერთადერთი მკითხა, კონფლიქტით ხომ არ წამოსულხარ? და ღმერთია მოწამე, კონფლიქტით ნამდვილად არ წამოსულა. პირიქით, ძალიან დიდი სიყვარული წამოვიღე ყველა იმ ადამიანის,
ვინც იქ იყო უბრალოდ იცით რა შესაძლოა მე თემურთან ვითამაშე დეზდემონა მაშინვე ვითამაშე თავადის ასული მერი ჩვენ ერთად თამაშობდით თუ გასა ძალიან კარგი ძალიან კამერული და სასიამოვნო სპექტაკლი იყო და მე უკვე ვთამაშობდი მედია ქალბატონ მედია კუჭუხიძესთან და გოგი თოდაძესთან ძალიან მეყვარს გოგი თოდაძესთან ნათამაშები ევრიდიკე და ძალიან სამწუხაროა რომ ეს სპექტაკლი ძალიან მალე მოიხსნა და არაფერი არ არის დარჩენილი ფოტოც კი ასევე ძალიან მეყვარს გოგისთან ნათამაშები ვოდევილი არაჩვეულებრივი ნამდვილად აი სახესხვაობა 4 ამ ქალის და მე უკვე მე თემურთან აღარაფერი მითამაშია და უკვე როდესაც წამოსვლა დავაპირე თემურმა მაშინ შემომთავაზა ვერაგობა და სიყვარულში ეს როლი საკმაოდ საინტერესო მაგრამ მე იცით როგორი ხასიათი მაქვს როდესაც რაღაცას გადავწყვეტ მე უკვე ვეღარავინ შემაცვლევინებ შენს გადაწყვეტილებას ეს ძალიან ცუდია მაგრამ მაქვს ეს ხასიათი და მართალი გითხრათ არ მინდა შევებრძოლო და როდესაც დავბრუნდი რუსთაველის თეატრში და მთელი იმ 7 წლის განმავლობაში სხვათაშორის რუსთაველის გამზირზე არ გამივლია ისეთი დიდი ტკივილი იყო ხომ მქონდა უამრავი სიხარული მარჯანიშვილის თეატრში მაგრამ აი ამ ტკივილს მაინც ყოველთვის ვარიდებდი ჩემს თავს მიუხედავად იმისა რომ თეატრი იყო რემონტზე გასული და ვიცოდი რომ აქ რემონტია მთელი ეს ხანი და როცა დავბრუნდი ალბათ ამას ახლა უკვე არ უნდა ვამბობდე ხმამაღლა მაგრამ რა ვიცი რაღაც ისეთი შემიქმენით თქვენ გულახდილი გარემო რომ ვიტყვი ამასაც როცა დავბრუნდი რუსთაველის თეატრში აი ყოველ კუთხე კუნჭულს ვეფერებოდი და იქ შესასვლელში უკვე როდესაც გადადიხარ იმ მეორე სამყაროში რომელსაც მხოლოდ მსახიობების სამყარო ქვია არის პატარა ნაპრალი რომელიც არამოუსია და როდესაც იგივე ნაპრალი დაახვდა გადმოვცვიდა ცრემლები და ხშირად არ ვტირი ვარ მე უნდა გითხრა და როცა შევედი სცენაზე რა თქმა უნდა ავარჩი ისეთი დრო რომ იქ არ ამიყოფილიყო და არ არის დავენახე მადლობ ნინო იცით მე მართლა ვკოცნიდი ამ სცენას იმიტომ რომ ის სცენა არის ჩემთვის ყველაფერი და ყველაზე სამწუხარო დღეს არის ის რომ მე ვარ რამდენიმე თეატრში მაგრამ ჩემ თეატრში ძალიან იშვიათია